Патриархმა მორწმუნეებს არჩევნების მოხლოებასთან დაკავშირებით ლოცვის გაძლიერებისკენ მოუწოდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა წირვა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორე მრევლს ქადაგებით მიმართა პატრიარქმა ღვთისმშობლის მიერ საქართველოს მფარველობის შესახებ ისაუბრა. მოგვიახლოვდა ჩვენ არჩევნები და მე მინდა გთხოვოთ ყველას მთელ საქართველოს, რომ გავაძლიეროთ მოწვევები. მოძღვრებს მინდა გთხოვო, რომ რაც შეიძლება ყოველ დღე შეასრულონ წირვა ლოცვების ტაძრებში. ერის ადამიანებმა იკითხოთ სახარება და წმინდა დავითის ფსალმუნები და ღვთისმშობელი დედა არ დაუშავს იმას, რომ ცუდი რამე ერგო საქართველოს. მილოსავთ ყველას მარიამობას, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ლოცვა და მფარველობა არ მოგაყოლოთ თქვენ და მთელ მსოფლიოს სრულიად საქართველოს.